სახელმწიფო გენაცვალი, იმიტომ არის სახელმწიფო, რომ რასაც ითქვის, ის უნდა გააკეთოს. იმათ ჩვენზე უკეთესად იციან და ამიტომაც კომენდანტის საათი დატოვეს, საჭირო იყო და დატოვეს. იდეაში სახელმწიფოს მხრიდან არ კომენდანტის საათი არის ერთადერთი ბერგეტი, რომ შეუშალოს ხალხის გადაადგილებას ხელი რა. ხო და მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე აღარ არის იმის საჭიროება, რომ ხალხის გადაადგილებას ქონდეს პრობლემა. ეს უკვე სახელმწიფოს შესაბამის გართულებასაც, მით უმეტეს ახლა ეპი სიტუაცია ისე მდგომარეობაშია, რომ ბევრად უფრო ნაკლები დაინფიცირებულია და სამიზად უბრალოდ ეს არის დამატებითი ასპექტი, რომელიც ამ ხალხს კიდევ უფრო ბევრ პრობლემას და შეზღუდვას უქმნის. ჩემი აზრით არ არის საჭირო. რესტორნებს უშლის ხელს მუშაობაში, თუ ბიზნესებს უფლებას აძლევენ, რომ იმუშაონ, რაღაცა უშლიან მეორე მხრიდან ხელს. შესაბამისად უნდა მოიხსნეს. მე პირადად არაფერ შემეშლებ ახალი, მაგრამ ალბათ საჭიროა. საერთოდ არ არის საჭირო. კომენდანტის საათი. ჯო იქნება ვიღაცა სადღაც დარჩა გვიან მოუწია მგზავრობა ესე ქუჩაში ვიღაც მინდორში უნდა გაათენოს ღამე? ჩემს მხრივ ძალიან კარგად არის საქმე, იმიტომ რომ ქართული მემთავრდება ძალიან გვიან და უფრო დიდხანს ტოვებს ხოლმე კომენდანტი რო არიყოს. და მხრივ რა ვიცი, ფიქრობ რა საჭიროა, ცოტა ხანი მაინც კიდევ ვაშერდეს სიტუაციიდან გამომდინარე. ჭირო რა ზია საჭირო? კორონა ღამე დადის, როგორ არის მაგაცა? სამაგიეროდ მთავრობას ხელს არ უშლის ეგ და ჩვეულებრივ ხალხს ნამდვილად უშლის. იმათ არაკლიათ არც დროს დარება, არც გართობა, არც კომენდანტის საათი არ ეხებათ. ყოველ შემთხვევაში მოსახსნელია. კომენდანტის საათი იყოს არაფერში ხელს პირადად მე არ მიშლის და სხვებისაც მე ვერ გეტყვით. პირადად გეუბნებით რომ მე არ მიშლის ხელს. ჩემი აზრით, ან უკვე დროა რაღაცა ამასთან დაკავშირებით გატარდეს გარკვეულ ღონისძიებებს და ნელ-ნელა მოიხსნას კიდეც. თუმცა არ ვთვლი რომ საჭირო იყო. ასჯობია რომ მოიხსნას. მარტო ფიქრობთ ასე? ნუ ჩემთვის ასე ჯობია.